საქართველოში წარმატებული ადამიანების წარდგენის საზეიმო ცერემონია პერსონა 2020 გაიმართა. საზოგადოებისთვის ცნობილი ადამიანები სხვადასხვა სფეროს განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის გამოვლინდნენ. ტრადიციულად ღონისძიების დაწყებამდე პერსონებმა წითელი ხალიჩა გაიარეს და ფოტოგრაფების წინაშე ფოტოები გადაიღეს. წელს უკვე მეშვიდე საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონია პერსონა გაიმართება სფეროს განვითარება და ხელშეწყობისთვის. ტრადიციულად 50 წარმატებული ადამიანი დაჯილდოვდება, მათ შორის კულტურის სფეროს წარმომადგენლები გახლავთ, მაგალითად როგორც არის საუკუნის პერსონის ტიტული და ქალბატონი ქეთევან კიკნაძე, ქალბატონი ფატი ფულარიანი, ესენი არიან ლეგენდარული მსახიობები, რომლებიც უკვე 9 ასაკში არიან და კიდე თამაშობენ, ასევე ბატონი მერაბ სეფაშვილი, ქალბატონი თამარ ივერი, ასევე მედიცინა, განათლება და სხვადასხვა სფეროები. ეს არის გახსნის საზეიმო მიღების ცერემონია. დღეიდან უკვე ჩაირთვება 2 ტიტული, ეს გახლავთ ქველმოქმედებაში შეტანილი წვლილისთვის გამოვლინდება, ასევე საზოგადოების რჩეული და წლის ბოლოს ტრადიციულად გაიმართება დაჯილდოების ცერემონია. პროექტს ჰყავს 21 ადამიანის გაშემდგარი ბორდი, მათ შორის არიან ჟურნალისტები, მედიკოსები, განათლების სფეროს წარმომადგენლები, რა თქმა უნდა მომხმარებელიც, როგორც არის ქალბატონი ირმა სოხაძე. ეს ადამიანები მუშაობენ მთელი წლის განმავლობაში, რათა წლის ბოლოს დაიდოს შედეგი. 2020 წლის წარმატებულ პერსონებს რესტორანი სამი საუკუნე მასპინძლობდა, რომელიც წლის ბოლოს ბრენდ პერსონას ტიტულს ოფიციალურად მიიღებს. ბორდის წევრების გადაწყვეტილებით რესტორანი სამი საუკუნე შევიდა რაღაც განსაკუთრებულ რესტორნების სიაში. ამასაც დამსახურება ჭირდება. ეს იქიდან გამომდინარეობს, რომ სამ საუკუნეში ხშირად კი არა ყოველთვის ძირითადად ტარდება ძალიან ისეთი ღონისძიებები დაკავშირებული შოუ-ბიზნესთან. ეს იქნება იუბილეები, ეს იქნება რაღაც ღონისძიებები, თუნდაც ავთერფართები და ასე შემდეგ და ყოველთვის ჩვენი რესტორანი განსხვავებულია არა მარტო კერძებით და არა მარტო მომსახურებით, არამედ იმ ხალხით, რომელიც აქ ტრიალებს ძირითადად შოუ-ბიზნეს ვარსკვლავს ძალიან უყვართ ხოლმე აქ ყოფნა. მადლობა ბორდის წევრებს, იმიტომ რომ ესეთი ნომინაცია დაუშვეს ემიგრანტების რჩეული მომღერალი, სადაც გავიმარჯვე. მე დიდი მადლობა ამისათვის. საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონია პერსონა 2013 წლიდან იმართება და ყოველწლიურად ჩვენი ქვეყნის 50 წარმატებულ ადამიანს პერსონას ტიტულს ანიჭებს. პროექტ 21 სხვადასხვა პროფესიისგან შემდგარი ბორდი ჰყავს, რომელიც შემოსულ სარეკომენდაციო წინადადებებს განიხილავს. შესაძაც მე დამიკავშირდნენ და შემომთავაზეს, რომ ჩემი ხელოვნებაში გაწეული წვლილისთვის მაჯილდოვებდნენ. ადამიანები, როდესაც შენი წვლილისთვის და ამაგისთვის ხელოვნებაში გაჯილდოვებენ, ამაზე ბედნიერება რა არის? რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა ეს ნიშნავს, რომ გაღიარებენ და ეს ყველასთვის ასე ამონო ფაქტია და მადლობა ამ ის ორგანიზატორებს. ღონისძიებაზე მოსულ სტუმრებს საშუალება ჰქონდათ დაეთვალიერებინათ დახლებზე გამოფენილი ნამუშევრები, რომელიც კულტურის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის ხელოვანმა ადამიანებმა ფატი კახნიაშვილმა, გიორგი მაისურაძემ და თამარ გოდაძემ შექმნეს. აქვე მოხდა ქართული ნაწარმის ირინოლა თაფლის და კომპანია ვირუკელოს პროდუქციის დაგემოვნება. განათლების, კულტურის, მედიცინის, სამოქალაქო, არასამთავრობო და ბიზნეს სექტორის წარმატებული ადამიანები ერთ სივრცეში შეიკრიბნენ. ერთმანეთს მონატრებული ადამიანების მოკითხვების შემდეგ საზეიმო ცერემონიამ ემოციური სიტყვების და სასიამოვნო მუსიკალური სიურპრიზების ფონზე ჩაიარა. ძალიან საინტერესოა, ძალიან კარგია და ზოგადად კარგია ის, რომ არის ხალხი, ვინც რაღაცას აკეთებს და შემდეგ ეს გაკეთებული უფასდება და ძალიან მეხარია, რომ ძალიან ბევრი ნაცნობის და არანაცნობი ადამიანი მზადდება აქ მოსული. ეს არის დაფასება, ეს არის აღნიშვნა, ეს არის საბაბი და მიზეზი, რომ ჩვენ ერთმანეთს მოვეფეროთ, მიულოცოთ. ერთია, რომ გაცილებით მეტია საბედნიეროდ ჩვენ ქვეყანაში ადამიანი, ვინც იმსახურებს პერსონას ტიტულს და ყველა სხვა ტიტულსაც. და არის მხოლოდ 50-ის დაჯილდოების საშუალება ყოველ წელს. დღეს გაიმართა საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონია, პერსონას წარდგენის ღონისძიება, სადაც წარდგენილი არიან სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები განათლების, კულტურის, მედიცინისა და ბიზნესის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის. საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონიას რესტორანმა 3 საუკუნე მომასპინძლა და ძალიან დიდი მადლობა რესტორანს. პერსონების სახეზე დაფიქსირებულმა კმაყოფილმა ღიმილმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ღონისძიებამ სტუმრებზე დაუვიწყარი შთაბეჭდილება დატოვა.